უწყვეტი აქციების 38 დღე პროტესტის ეპიცენტრი ისევ რუსთაველის გამზირია. უცვლელია მოთხოვნებიც დაინიშნოს ხელახალი არჩევნები და გათავისუფლდნენ რეპრესიული რეჟიმის პოლიტიკური მძევლები. დღესაც საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც დაუღალავად იბრძვიან ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, ისევ ერთად დგანან დედაქალაქის მთავარ გამზირზე და აპირებენ ყოველდღიურად შეახსენონ ივანიშვილსა და მის გარემოცვას, რომ არ აღიარებენ მათ მიერ მიტაცებული ხელისუფლების ლეგიტიმაციას. რა ხდება რუსთაველის გამზირზე, ირაკლი ბახტაძე გვიერთდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ირაკლი. სადღესასწაულო დღეების მიუხედავად ქვეყნის მთავარ გამზირზე პროტესტი ერთი წუთითაც არ შეწყვეტილა. დღესაც ტრადიციულად საქართველოს მოქალაქეები, ის ადამიანები, რომლებიც გაბრაზებულები არიან ოლიგარქის გუნდის ქმედებებზე და იმ რუსული პოლიტიკის გატარებაზე, რომელსაც მართველი პარტია უკვე წლებია საქართველოში ატარებს, ისევ ქვეყნის მთავარ გამზირზე არიან შეკრებილები. ზუსტად 7 საათზე დაიწყეს მოქალაქეებმა ტრადიციულად შეკრება საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე და ამის შემდგომ უკვე მათ ძალიან მალე გადაკეტეს რუსთაველის გამზირი. მე გაჩვენებთ ახლა რა ხდება მიმდებარე ტერიტორიაზე. სხვადასხვა პროფესიის ადამიანი და ყველა ასაკის მოქალაქე თანხმდება იმაზე, რომ 26 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილის მთავრობამ მოიპარა ქართველი ხალხის ხმები და შესაბამისად ითხოვენ მოქალაქეები ახალ არჩევნებს. პროტესტის პარალელურად აქ ჩვენ ძალიან ბევრი მოთხოვნა მოვისმინეთ მოქალაქეების მხრიდან და მათ შორის არის იმ პოლიტპატიმრების გათავისუფლება, რომლებიც ამ დრომდე რჩებიან პატიმრობებში და ესენი არიან ის ადამიანები, რომლებსაც ივანიშვილის სამართალდამცველების სისხლის სამართლით ჩადენილ დანაშაულებს ედაობიან. როგორც გითხარით, რუსთაველის გამზირი არის უკვე გადაკეტილი და რასაკვირველია, დღესაც ძალიან ბევრმა ადამიანმა მოიყარა თავი ქვეყნის მთავარ გამზირზე იმისათვის, რომ გააჟღერონ მთავარი მოთხოვნები. რასაკვირველია, ეს არის ხელახალი არჩევნების ჩატარება დამოუკიდებელი ცენტრალური საარჩევნო კომისიის პირობებში და იმ პოლიტპატიმრების გათავისუფლება, რომლებიც ამ დრომდე რჩებიან ამ ტერიტორიაზე. როგორც გითხარით, ყველა პროფესიის ადამიანი არის აქ, ასევე არიან პოლიტიკოსები, კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი წევრი არის ასევე რუსთაველის გამზირზე, რომელსაც ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავხტავთ. დღესაც მიუხედავად სადღესასწაულო განწყობ დღეებისა, რაც არის ჩვენს ქვეყანაში, დღესაც ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში. ერთი წუთითაც არ შეგვიწყვეტია პროტესტი იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ ევროპული მომავლისთვის. დღეს რატომ ხართ თქვენ აქ? ძალიან ბანაურია ეს კითხვა, თუმცა არის ძალიან ლეგიტიმური, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ეგონა, რომ ამ სადღესასწაულო პირობებში კახა კავაძემაც დაანონსა, რომ თითქოს რუსთაველის რეაბილიტაცია იგეგმება, თუმცა ამის მიუხედავად პროტესტი არ წყდება. აი დღეს რას ამბობთ? მიღწევები გვაქვს ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი. 38 დღეს არის ძალიან ბევრი ქართული ოცნების წევრიც დასანქცირებული. პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დღეს უკვე 38 დღეა, რაც ქართველი ხალხი დგას ქუჩაში და აპროტესტებს ქართული ოცნების მიერ მიტაცებულ არჩევნებს. ჩვენი მოთხოვნები არის უცვლელი, რომ ჩვენ ვითხოვთ ახალ არჩევნებს, რომელიც იქნება ჩატარებული საერთაშორისო ადმინისტრირებით, ვინაიდან ქართული საზოგადოება არ ენდობა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და მის მიერ ჩატარებულ არჩევნებს, ვინაიდან გვაჩვენა ამ არჩევნებმა რა შედეგიც დადგა და ასევე უმნიშვნელოვანესია, რომ ის პოლიტპატიმრები, რომლებიც ტყვეობაში იმყოფებიან ქართული ოცნების მიერ, იქნენ დაუყოვნებლივ გათავისუფლებული. სწორედ ამას ვითხოვთ ჩვენ ყოველდღიურად და რუსთაველზე შეკრება ძალიან ცხადყოფს იმას, რომ ქართული საზოგადოება ყოველდღიურად უფრო და უფრო იზრდება და ძალიან ჯანსაღი სამოქალაქო საზოგადოება ჩამოყალიბდა საქართველოში ბოლო 38 დღის განმავლობაში და ეს ხალხი აქ დგას საკუთარი ქვეყნის მომავლისთვის, საკუთარი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და ძალიან კარგად გვესმის აქ მდგომ თვითეულ ადამიანს, რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ეს პროტესტი იყოს უწყვეტი, ადამიანები არ დაიღალონ და აქ ისეთი განწყობაა, რომ რეალურად არავინ არ აპირებს იმას, რომ დაიღალოს, სანამ არ იქნება მიღწეული შედეგი, სანამ არ დაინიშნება ქვეყანაში ახალი არჩევნები, რომელიც იქნება ჩატარებული საერთაშორისო ადმინისტრირებით და სანამ დაუყოვნებლივ არ გათავისუფლდებიან ის ახალგაზრდები, რომლებიც სამშობლოს სიყვარულის გულისთვის ისჯებიან რეალურად და იმყოფებიან დღეს ქართული ოცნების ტყვეობაში. ამიტომ ჩვენი მესიჯი არის უცვლელი, რომ ჩვენ აქ დგავართ, ჩვენ არ გვეშინია ქართული ოცნების რეპრესიების, პირიქით თვითონ უნდა იყვნენ შეშინებულები, ვინაიდან მათ უკვე აღარ დარჩათ საერთაშორისო ასპარეზზე თანამეგობრობაში პარტნიორი და დასაყრდენი. ყველა ქვეყანამ თითქმის დაასანქცირა ისინი და კიდევ უფრო წინ არის ახალი სანქციები, რომლებსაც ის ქვეყნები შეუერთდებიან, რომლებსაც ჯერ არ დაუწესებიათ სანქციები ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის და რეალურად ვფიქრობ, რომ მათ მართებთ დაფიქრება იმასთან დაკავშირებით,
მიხედვით, როგორ მოუწევთ ამ ქვეყანაში მათ ცხოვრება, ან როგორ აპირებენ ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ, თუნდაც საზღვარგარეთ წასვლას, ან როგორ უნდათ რომ მათმა ოჯახებმა გააგრძელონ ცხოვრება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ქართველი ხალხის წინაშე და წინააღმდეგ წასვლა მათ ძალიან ძვირი დაუჯდებათ, ამიტომ ჯობია რომ მაქსიმალურად სწრაფად მოეგონ გონს, ქვეყანა არ შეიყვანონ კრიზისში და ამ კრიზისიდან გამოსავალი, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის ახალი არჩევნები და პოლიტპატიმრების გათავისუფლება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქართული ოცნება მაქსიმალურად სწრაფად მოეგოს გონს, დანიშნოს ახალი არჩევნები და დაუყოვნებლივ გაათავისუფლოთ ის ახალგაზრდები, რომლებიც სამშობლოს სიყვარულის გულისთვის ტყვეობაში შეხვდნენ მათ შორის ახალ წელს. ძალიან ბევრ მათგანს მიაყენეს დაზიანებები, ვიცით და ჯანმრთელობის პრობლემები შეუქმნეს. მაგრამ ეს არავის არ აშინებს და ჩვენ ვხედავთ ამას, რომ ყოველდღიურად ხალხი აქ დგას, ხალხს არ ეშინია და ხალხი მზად არის, რომ იბრძოლოს საკუთარი მომავლისთვის. დიდი მადლობა, მოკლედ ქართულ ხალხს რომ არ ეშინია ხარებას რაზმის და შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების, მათ შორის იმ ტიტუშკების, რომლებსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო და ქართული ოცნება აქტიურად იყენებს მოქალაქეების დასაშინებად. ამის მიუხედავად არ შინდებიან საქართველოს მოქალაქეები, კვლავ დგანან ქუჩაში იმისათვის, რომ იბრძოლონ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. სადღესასწაულო დღეების მიუხედავად ისევ რუსთაველის გამზირზე ვართ, იმიტომ რომ პრინციპში ყველა თავხვდებით იმაზე, რომ ახლა ჩვენი ქვეყნის ისტორიული ამბები წყდება სწორედ აქ და ვიმყოფებით რუსთაველის გამზირზე. აი ამ დღეების განმავლობაში პროტესტის პარალელურად ჩვენ ვნახეთ ქართული ოცნების ძალიან ბევრი წარმომადგენელი, არალეგიტიმური ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც დაასანქცირეს. პრინციპში ეს გამოიღო იმ პროტესტმა, რომელიც არის რუსთაველის გამზირზე ამ პერიოდის განმავლობაში, ელოდებით თუ არა რომ კიდევ დასანქცირდებიან მართველი პარტიის სხვა ეგრეთ წოდებული დეპუტატები. კი, ეს მოსალოდნელია, რადგანაც ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვხედავთ ვერანაირ მინიშნებას, რომ ქართულმა ოცნებამ გაიგო ის, რასაც მას ეუბნებიან ამ დასანქცირებით. შესაბამისად ეს გაგრძელდება. არ ამგონია, რომ ეს ძალიან დიდხანს გაგრძელდეს ოღონდ ეს ყველაფერი, რადგანაც ყველაფერს აქვს თავისი ვადა და შესაბამისად ადრე თუ გვიან უკვე იმდენად ბევრი დასანქცირებული დაუგროვდება ქართულ ოცნებას, რომ კადრები არ დარჩებათ რეალურად. თითქოს იძახია, რომ არ ეშინიათ ამ სანქციების, თუმცა ამის პარალელურად ძალიან ბევრი საფრთხე აქვს მათ და მათ ოჯახის წევრებსაც კი. კი ბატონო, შეიძლება ძალიან ბევრი იძახო, რომ არ გეშინიათ სანქციების, მაგრამ როდესაც ეს სანქციები მოვა, მერე უკვე მათი შეცვლა არის გაცილებით უფრო რთული და ზოგ შემთხვევაში ეს აბსოლუტურად შეუძლებელი. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი გარდაუვალია, მოკლედ აკლემი მათ ყველას ოჯახში დაიჩოქებს თუ ესე გაგრძელდა. პრინციპში პროტესტმა დიდი მადლობა, პროტესტმა ნამდვილად აჩვენა ის, რომ ქართულ ხალხს შეუძლია ის, რომ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს აჩვენოს, რომ ჩვენი ევროპული მომავალი არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად პროტესტი არ წყდება. აწყდება მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ დრომდე ზის პატიმრობაში, ამის მიუხედავად არ დაშინებულან არც ერთი წამით საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იბრძვიან უკეთესი მომავლისთვის. სოფო გოლეთიანი არის საპროტესტო აქციაზე კოალიციაცვლილებისთვის ერთ-ერთი წევრი. სოფო, მოკლედ 28 ოქტომბრის შემდგომ მუდმივად ხვდებით რუსთაველის გამზირზე ერთმანეთს და უნდა აღინიშნოს ის, რომ ამ პროტესტმა ძალიან ბევრი მიღწევა გვაჩვენა, მათ შორის ის, რომ სანქცირებულები არიან ქართული ოცნების არალეგიტიმური ხელისუფლების ძალიან ბევრი წევრი. ეხლა რა მოლოდინი გაქვთ? პროტესტი რომ გაგრძელდება, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ჩვენ ვხედავთ, რომ სადღესასწაულო დღეებშიც კი რუსთაველის გამზირზე ვდგავართ. აი რას ეუბნებით ქართულ ხალხს, რომელიც თქვენთან ერთად იბრძვის ევროპული მომავლისთვის? რაც არ უნდა მოიფიქროს ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ, ეს იქნება რუსთაველის რეაბილიტაცია, რა ვიცი, განათებების სხვაგვარად დაკიდება თუ ასე შემდეგ. ქართველი ხალხი არ შეწყვეტს ამ პროტესტს და მართლაც 38 დღეა ჩვენ აქ ვდგავართ და უწყლეტად ერთი და იგივე რამეს ვითხოვთ. პირველი ეს არის ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები და მეორე გათავისუფლდეს სინთეზის ყველა პატიმარი. აქვე არ შემილია არ თქვა და არ მოვეფერო რეჟიმის ყველა იმ პატიმარს, რომელსაც რუსული ხელისუფლება სჯის სამშობლოს სიყვარულისა და თავგანწირვისთვის. რაც შეეხება ქართულ ხალხს, მინდა ვუთხრა, რომ ჯო ვილსონის მეგობარი აქტის ჩანაწერი დადებითად იმოქმედებს თუ უარყოფითად ჩვენზე, ეს მხოლოდ ჩვენს ხალხზეა დამოკიდებული და მე მჯერა, რომ ამ პროტესტმა გვასწავლა კიდევ უფრო მეტი სიყვარული, ერთიანობა, მცხატყვა, რომ ჩვენ სიმტკიცე და გამბედაობა არ გვაკლია და ჩვენ ამ სიმტკიცით ერთად დგომით აუცილებლად მივალთ.
დასასრულელ მიზნამდე. დიდი მადლობა. მე მგონია რომ ძალიან ბევრჯერ ვაჩვენეთ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს რომ ქართულ ხალხს ნამდვილად შეუძლია ბრძოლა. გავაუგრეთ კიდე. მათ შორის რუსული კანონის დროსაც. დიდი მადლობა სოფო გოლითიანს უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში კოალიციას ცვლილებისთვის ერთ-ერთი წევრი. სამოქალაქო საზოგადოება, სამოქალაქო აქტივისტებიც რასაკვირველია არიან დღეს რუსთაველის გამზირზე, იქ სადაც ჩვენი ქვეყნის ევროპული ბედი გწყვება. გიორგი წუვაია არის. გიორგი, პრინციპში პროტესტი არ შეწყვეტილა არჩევნების შემდგომ, როდესაც ჩვენ მივხვდით და ჩვენ მაგ საზოგადოების დიდმა ნაწილმა გაიაზრა ის, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება ქართველი ხალხის ხმები მოიპარა, ამის შემდგომ რუსთაველის გამზირი და არა მხოლოდ რუსთაველის გამზირი უნდა აღინიშნოს ის, რომ დედაქალაქის გარდა ძალიან ბევრ ქალაქში არის საქართველოს მასშტაბით საპროტესტო აქციები. აი დღეს რა მიღწევები გვაქვს 38 დღეს პროტესტის პარალელურად? პირველ რიგში ახალწესულობას ვსაუბრობთ თლიან საქართველოს და ვუსურებ ძლიერ ერთიან და დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრებას. თავარი არის ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად პროტესტს და ბრძოლას ქართული ხალხის იმისათვის რომ დაიცვას საკუთარი ქვეყნის ევროპული მომავალი, დაიცვას საკუთარი ქვეყნის ღირსეული ცხოვრება. იბრძვის იმისთვის რომ გადაარჩინოს ეს ქვეყანა გარუსებისგან და რუსიფიკაციისგან. გავართ აქ, ვიბრძვით, გვერდში გვიდგანა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ვიბრძოლებთ და დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ეროვნულ ინტერესებს. დიდი მადლობა გიორგი წუვაიას იცმენდით. პროტესტი გაგრძელდება იქამდე სანამ არ იქნება მთავარი მოთხოვნები დაკმაყოფილებული და ეს რასაკვირველი არის ხელახალი არჩევნების ჩატარება და იმ პოლიტპატიმრების გათავისუფლება, რომლებიც ამ დრომდე რჩებიან პატიმრობაში და პრინციპში სასამართლო დარბაზებში, როდესაც მოდიოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ან პროკურატურის თანამშრომლები, მათ არ ჰქონდათ არანაირი პირდაპირ მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებდა იმ მოქალაქეების ბრალეულობას, რომლებიც საპროტესტო აქციაზე იმყოფებოდნენ, თუმცა როგორც ჩანს ბრძანება მოსამართლეებისთვის გაცემული იყო, რომ ეს ადამიანები გაეშვათ პატიმრობაში. კიდევ ერთხელ გაჩვენეთ თუ რა ხდება ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც ხედავთ საავტომობილო გზა ისევ არის გადაკეტილი, ზუსტად 7 საათზე დაიწყეს აქ ტრადიციულად აქციის მონაწილეებმა შეკრება და ამის შემდგომ უკვე აქ ის მოქალაქეები, რომლებიც 38 დღეა რუსთაველის გამზირზე იკრიბებიან ევროპული მომავლისთვის ისევ მოვიდნენ ამ ტერიტორიაზე. სადღესასწაულო დღეების მიუხედავად ქართულ ოცნებას ეგონა რომ ამ პერიოდში ახალი წლის დღესასწაულის მიმდინარეობისას აქ აქციის მონაწილეები არ შეიკრიბებოდნენ, თუმცა ამჯერადაც შეცდა ქართული ოცნება. ეგრეთ წოდებული ტიტუშკები, შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები და ჩვენ ვნახეთ ამ პერიოდის განმავლობაში არაერთხელ ძალოვანი უწყების მხრიდან არაპროპორციული ძალა სამოქალაქო აქტივისტების აქციის მონაწილეებისთვის ამართი, თუმცა ამის მიუხედავად არც ერთი წუთით საქართველოს მოქალაქეებს უკან არ დაუხევიათ. ჩვენ გავაგზავნებთ ახლა საუბარს რასაკვირველი აქციის მონაწილეებთან. ვაჟა გაფრინდაშვილს ხედავ აქ პირბადით, ბატონო ვაჟა, იმედი მაქვს რომ არ დაგაჩარებებენ ამ პირბადის ტარების გამო. ეს კიდევ ერთი რეპრესიული კანონია, რომელიც არალეგიტიმურმა პრეზიდენტმა პირველივე წუთებში მიიღო, მაშინ როდესაც ეგრეთ წოდებული ინაუგურაცია გაიმართა. რას ეტყოდით ქართულ ხალხს? თქვენ პირველივე წუთიდან, ანუ 26 ოქტომბრის შემდგომ გახართ რუსთაველის გამზირზე და ითხოვთ ხელახალი არჩევნების ჩატარებას, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ არაერთი კადრი და მტკიცებულება თუ როგორ გააყალბა ქართულმა ოცნებამ არჩევნები. რა არის დღეს თქვენი სათქმელი ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისთვის და პრინციპში თქვენი თანამებრძოლებისთვის, რომლებიც თქვენთან ერთად ქუჩაში დგანან? იგივე რაც იყო თქვათ თვეზე მეტია, ისთვისაც ყველანი აქ ვართ და ვაპროტესტებთ ჩვენი ეგრეთ წოდებული მთავრობის არასრულ ნაბიჯებს. საქართველოს უნდა მოbrunდეს ევროპისკენ და გაერთიანებული მსოფლიოსკენ. ჩვენი ადგილი არ არის რუსეთის გვერდზე. მართალია პრეზიდენტი გვყავს არჩეული, აირჩიეს ისეთი რომელიც დედისგინება ჩვეული ამბავია, რომელიც რუსეთში და ბელორუსიაში გამოადგება ძალიან, მაგრამ ევროპაში დედისგინებით ვერასოდეს ვერაფერს ვერ გააკეთებს და ის კანონები, რომელიც მიღებული აქვს ამ მთავრობას, მე ვთვლი ეს არის არალეგიტიმური და როგორც მოქალაქე, რომელიც მშვიდობიან პროტესტს გამოუხატა და არ დავემორჩილებ 26 ოქტომბრის შემდგომ მიღებულ არც ერთ კანონს. დიდი მადლობა. ვაჟა გაფრინდაშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში. აქცია გრძელდება, როგორც თქვენ ხედავთ. აქ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები იმყოფებიან და ლაშა ბუღაძე არის თუ არ ცდები. აქ მოგესალმებით, საღამშვიდობისა. გივოცავთ პირველ რიგში ახალ წელს. 38 დღეა, დიდი მადლობა. 38 დღეა დღეს პროტესტის. ისევ რუსთაველზე ვხვდებით. მართალია არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ აგვეგზავა პირბადების ტარება, მაგრამ თქვენ მაინც გიკეთიათ ეს პირბადე. აი დღეს 38 დღეს რა იქნება თქვენი მთავარი სათქმელი?
არალეგიტიმური ხელისუფლების მისამართით და პრინციპში თქვენს თანამებრძოლებს რას ეუბნებით იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენთან ერთად ქუჩაში დგან? ესე იგი, სულთყულა გონია ამ შემთხვევაში ამ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომ დავიღლებდი და არ გამოვალთ რა. მე თქვამიდა რომ მეგობრებო, გამარჯვება წინ გვაქვს. იმიტომ რეალურად აუცილებლად გავიმარჯვებთ. თავარი არ მოვდუნდეთ, არ მოუკლოთ აქ სიარულს, იმიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამას ხედავს მთელი ცივილიზებული სამყარო. რეალურად აუცილებელი ჩვენი აქტივობა. ეს ყველაფერი არ მოხდებოდა, იგივე ეს რეაქციები არ იქნებოდა, იგივე ვილსონის მხრიდან, იგივე ევროკავშირის მხრიდან, რო არ ყოფილიყო ჩვენი მხრიდან ასეთი აქტივობა, ხო? თორემ ქართულმა ხალხმა დაანახა თელ დასავლეთს, რომ საქართველოს განსაკუთრებული ერია და განსაკუთრებულია თავისი ისტორიით, მენტალობით, კულტურით და მართლაც განსაკუთრებული. შეხედეთ როგორ იქცევა მთელი ჩვენი საზოგადოება. ასე რომ მე ვიტყოდი ჩვენ ხალხს, არ დაიღალოთ მეგობრებო, გამარჯვება წინ არის. შეიძლება ეს არ მოხდეს დღეს და ხვალ, მაგრამ აუცილებლად მოხდება. სულ ყველავდებიან კოცები 20 იანვარს, გონიათ რომ აშენდებიან რა. გამოა ტრამპ და იტყვის გაუმარჯოს ბიზნესს. ნუ რაღაცა სისულელები, იმიტომ თვითონ თავის ცნობიერად ესე პროვინციალები არიან, ხო მოგეხსენებათ. თავში არსით არიან, მაგრამ აი რაღაცა დადავარქა ორღობის არ გქონდა რომ პოლიტიკოსები არიან. არ არიან ესე პოლიტიკოსები. რეალურად ატყუებენ ხალხს, ატყუებენ ადამიანებს და თქვილი მათი სტიქია. ასე რომ ამ ტყინებს არ ავყვეთ, ვიყოთ აქტიური და რა თქმა უნდა არ უნდა დავიღალოთ. ქართველი არასდროს არ იღლება. 3500 წელია ვარსებობ და არ დავღლილოთ. რაღაცა ეხლა როდესაც ამდენი შანსი მოგვეცა. როდის იყო ევროპა და დასავლეთი ასეთი გახსნილი ჩვენს მიმართ. ხო დღეს ამის საშუალება ჩვენ გვაქვს და ჩვენ აუცილებლად და გავიტანებთ ბოლომდე ლელო. მიუხედავად იმისა, რომ 20 იანვარს ელოდებიან, ჩვენ ვნახეთ ძალიან ბევრი სანქცირებული ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული დეპუტატები, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური, ხარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს აჩვენებს იმას, რომ პროტესტმა ნამდვილად გამოიღო. რა თქმა უნდა, ამის შედეგია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე საერთოდ მაინტერესებს რას ფიქრობს ერთ ადამიანი, თუ ფიქრობს საერთოდ, თუნდაც ხარება და თუნდაც მეორე. თუ ფიქრობენ საერთოდ რაღაცას, ხო ის ხო პირდებოდა მათი მამამარჩენალი, რომ მათ არაფერია, ყველაფერი დალგებული იქნებოდა, ყველაფერი აწყობილი იქნებოდა, უცებ აღმოჩნდა, რომ საშვილიშვილოდ აქვს პრობლემა. არა მარტო მათთვის, არამედ მათ ოჯახის წევრებს. წარმოგიდგენთ რამოდენად კრახია და ის კი არა და უფრო მეტიც თვითონაც სანქციის ქვეშ არის. თუ ასე გაგრძელდა და სულ მალე მეგობარი აქტი ამუშავდება და ყველას მოხდება ისე როგორც წარმოუდგენელი ძალითაც. რეალურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი აქტივობის შედეგია. პასიური იქნები, რა თქმა უნდა, ყველა და გივიწყებს. არ მინდა თქვა რომ დაიკიდებს წეხებზე, მაგრამ რეალურად ასეა. ასე გამოდის. რეალურად ჩვენ უნდა ვიყოთ აქტიურები და არ უნდა დავიღალოთ. ეს არის ჩემი თეწია. მადლობა ბატონ გია და ბოდის გიხდით სახელი შემეშავა. გია ბუღაძეს უსმენთ პირდაპირ ეთერში. ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს აქციის მონაწილეებთან. აკია ბარბაკაძე არის ასევე საპროტესტო აქციაზე. საღამოშვიდობის ბატონ აკია, 38 დღეა დღეს უწყვეტი პროტესტის და ამ პროტესტის პარალელურად ჩვენ ხედავთ ოცნების ეგრეთ წოდებულ დეპუტატებს დასანქცირებულს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, ხარებას, გომელაურს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქართული ოცნება ელოდებოდა 20 იანვარს და ამბობდნენ, რომ ეს 20 იანვარი მათთვის იქნებოდა ბრწყინვალე დღესასწაული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ინაუგრაციის შემდგომ, თუმცა როგორც ჩანს ეს ნამდვილად არ არის ეს. რას ეუბნებით დღეს თქვენს თანამებრძოლებს, რომლებიც ქუჩაში თქვენთან ერთად დგანან და ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას თუ რამე გაქვთ სათქმელი მათთვის? რა თქმა უნდა, ორთავესთან გვაქვს სათქმელი, პირველ რიგში რაც შეიძლება მეტი ხალხი აქციაზე, იმიტომ რომ პროტესტანტების რაოდენობა რუსთაველზე განსაზღვრავს დროს, ანუ იმ დროის დაჩქარებას, რასაც ქვია ხელახალი არჩევნების დანიშვნა. ეს არის დამოკიდებული ჩვენს უტეხობაზე და ჩვენ არდაღლაზე. ისევე როგორც ადამიანი არ შეიძლება სუნთქვით დაიღალო, არ შეიძლება დაიღალო პროტესტიზე გამოსვლით და აქ დგომით. რუსთაველზე გადის დღეს საქართველოს მომავლის ფაქტიურად ფრონტის ხაზი და რუსთაველი და პარლამენტის შენობის წინა ტერიტორია, როგორც ყოველთვის, არის განსაზღვრელი ჩვენი მომავალი თაობის და ჩვენი მომავალი საქართველოს აი მესამე რესპუბლიკის შექმნისა, რომლისთვისაც ეს თაობა იბრძვის დღეს და რომელიც იბადება დღეს აი ამ პროტესტის შედეგად, რომელსაც ჩვენ ხედავთ. რაც შეეხება რას ვეთქვით ხელისუფლებას? ყველანაირი კრიზისის განმუხტის უებარი საშუალება არის ხელახალი არჩევნები და საპარლამენტო რესპუბლიკას როცა აკეთებდნენ და როდესაც კონსტიტუციას ცვლიდნენ, უნდა სცოდნოდათ, რომ ყველა პოლიტიკური კრიზისის განმუხტის კანონიერი
კონსტიტუციური გზა არის ხელახალი არჩევნები. რაც უფრო ადრე დანიშნავენ ამ ხელახალ არჩევნებს და განცხადებას გააკეთებენ, ეს იქნება ნორმალური, უმტკივნეულო გამოსავალი და მათი ლეგიტიმაციაც. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი იქნებიან მთელი ცივილიზებული სამყაროსგან ხელჩამოურთმეველი, აუღიარებელნი და ფაქტიურად დღეს ვარ ჩვენ მდგომარეობაში, როდესაც რუსეთი მთელ საქართველოს ტერიტორიას, აფხაზეთის, ცხინვალის და თბილისის ჩათვლით არ აღიარებული დე-ფაქტო ხელისუფლებებით, კრიმინალური ჯგუფებით მართავს დღევანდელ საქართველოს. აი ამ მდგომარეობაში ვართ და ეს ხელისუფლება არ არის აღიარებული როგორც სტრატეგიული პარტნიორების, ისე ცივილიზებული სამყაროს მიერ, ასევე საკუთარი მოსახლეობის მიერ. რაც უფრო ადრე დანიშნავენ არჩევნებს, მით უფრო ადრე განიმუხტება ეს პოლიტიკური კრიზისი, რომელიც გადადის ეკონომიკურ კრიზისში და რომელიც დამთავრდება ჰუმანიტარული კრიზისით. და ამას ყველაფერს და ამაზე ყველაფერზე პასუხისგებელი არის აი ის ძალაუფლება მიტაცებული ვიწრო კრიმინალური ჯგუფი, რომელიც თავს ხელისუფლებას ეძახის. დიდი მადლობა. აკე ბარბაკაძეს უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში რუსთაველის გამზირზე პროტესტი ისევ გრძელდება. პროტესტის უწყვეტ 38 დღეს აქციის მონაწილეები ისევ შეიკრიბნენ რუსთაველის გამზირზე იმისათვის რომ გაეჟღერებინათ მთავარი მოთხოვნები და თქვენ გესმოთ აქ მოქალაქეების მოთხოვნები ეს არის რასაკურველია ისევ და ისევ ხელახალი არჩევნების ჩატარება და იმ პოლიტპატიმრების გათავისუფლება, რომლებიც ბიძინა ივანიშვილის სამართალდამცველებს ამ დრომდე ყავთ პატიმრობაში. ჩვენ რასაკურველია ვჩვენებთ რუსთაველის გამზირზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად მაყურებელს მოვუყვებით უფრო მეც თუ როგორ განვითარდება რუსთაველის გამზირზე უწყვეტი პროტესტის 38 ღამეს მოვლენები.